თბილისი და ქუთაისი უკვე დიდი ხანია იმით ამაყობენ, რომ Open Air-ის კულტურა ჩვენთანაც შემოვიდა და წარმატებულადაც მოიკიდა ფეხი. ეს ღონისძიება ხომ არა მარტო მუსიკის, არამედ უბრალოდ მეგობრების წრეში გართობის მოყვარულებს აქტიურად იზიდავს. ასეთები კი საკმაოდ ბევრნი არიან. Martalia შეუსაბამო ამინჩი, მაგრამ Open Air-ის ლოკაციების რიცხვს რუსთავი შეუერთდა. Სხვათა შორის ამ უკანასკნელის ორგანიზებულობით სასიამოვნოდ გაგვერვებულები დავრჩით. Მიუხედავად იმისა, რომ საქმისთვის ხელი სტაჟიან პროფესიონალებს არ მოუგიდიათ. Მიუხედავად იმისა, რომ მაგრაციოა და ძალიან დაბალი ტემპერატურა არის, ძალიან ასე ვთქვათ დინამიურად ერთობა. Ახალგაზრდა ორგანიზატორები არიან Creative Group, ანუ ახალგაზრული ორგანიზაცია არის რუსთავში ჩამოყალიბებული. მინდა რუსთავშიც რომ ხალხს ესმოდეს ელექტრონული მუსიკა, ხარისხიანი კლუბური მუსიკა. ეგ არის ჯერჯერობით პირველი გამოსვლა, ანუ პირველი ეგეთი ივენთი იქნება სხვა მრავალი და უცხოურ დიჯეებსაც ვაპირებთ რომ ჩამოვიყვანოთ. Bill Kufeps da koncertis komfortulat tvalisdevnebas michveulebs tavi Alaskis Open Air-ze upro gvegona. Tumtsa kartveli DJ-ebis simravlem realobashi dagvabruna. Vivesalmebi qvela eset festivals, imitoro namdvilat sasiamonoa da misaghebia. Elektronul musikit festivalebze bevrze var namqobi, magram sva festivalebze ara. Zalian momtsos dges rats tsdeba. Da goni aro anu ai es dges rats tsdeba es khshirad unda moqtes. Rasemsakhureba ai amas tundats zan mokharuli var eseti ragas ro ketseba imedia კიდე ბევრი და ბევრი ივენთი იქნება ესეთი და არა მარტო აქ. ჩვენი რა გითხრათ, მაგრამ რუსთაველები ისეთი მონდომებულები გამოდგნენ, სიცივე აშკარად არავის უგრძნია. კასრა, რომელიც პულტთან ერთი საათის განმავლობაში იდგა, პუბლიკით აღფრთოვანებული დარჩა. პირველად უკრავდა სხვადასხვა როლინგით და ხელთათვარებით არ უკრავდი, როლინგით პირველად უკრავ. ძალიან ცივა, მაგრამ ხალხისგან იმხელა ენერგია ვიგზენი და ისეთი ემოცია, რომ საერთოდ არ შემცვლია იქ რო ვიდე კიდე, ეხა ცოტა ან შეცივდა. კი, ძალიან მოგწონდა. აი ალია! რუსთავი ეს ფესტივალი პირველად და ძალიან მაგარია! რასაც და ჰაუსებს მოყანული ვარ. შუათად, მაგრამ თუ ახერხებ დავდივარ. ჯერჯერობით რუსთავის Open Air-ი ერთჯერად ღონისძიება გახლდათ, მაგრამ თუ რუსთაველების მონდომებას და ორგანიზატორების მოწადინებულობას გავითვალისწინებთ, პატარა ქალაქი მასშტაბური ღონისძიების ხშირი მასპინძელი უნდა გახდეს. გართობის მოყვარულებს კი რა დალევს.